გამარჯობათ. მე ვარ თეა მათითაიშვილი, თქვენი ქიმიის მასწავლებელი. დღეს ჩვენ ვიმყოფებით მეათე კლასში და ჩვენი გაკვეთილის თემა არის იონური მიმოცვლის რეაქციები. თქვენ ხედავთ, რომ მე წინასწარ მიკეთია ხელზე ხელთათმანები, რადგან ჩვენი გაკვეთილი მინდა სრულად ექსპერიმენტულად წარიმართოს და ექსპერიმენტების შედეგებიდან გამომდინარე განვიხილოთ, თუ რა არის იონური მიმოცვლის რეაქციები და ამიტომ უსაფრთხოების წესებიდან გამომდინარე, ვინაიდან ჩვენ შეხება გვექნება დღეს მშავეებთან, ტუტებთან, მე წინასწარ მოვემზადე და გავიკეთე ხელზე ხელთათმანები. ასევე მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენ ექსპერიმენტებში რა ნივთიერებებსაც გამოვიყენებთ, ისინი არიან ელექტროლიტები და აქვე გაგახსენებთ, თუ რას წარმოადგენენ ელექტროლიტები. ელექტროლიტები არიან ისეთი ნივთიერებები, რომლებიც ხსნარში ან ალღობში დისოცირდებიან დადებით და უარყოფით იონებად. მოდით დავიწყოთ გაკვეთილი და ჩავატაროთ პირველი ექსპერიმენტი. მე ავიღებ ქიმიურ ჭიქას, რომელშიც მოვათავსებ ნატრიუმის ტუტის ხსნარს. მას დავუმატებ ინდიკატორ ფენოფტალეინს და თქვენ ყველა კარგად იცით უკვე, რომ ინდიკატორი ფენოფტალეინი ტუტეში იღებს ჟოლოსფერ შეფერილობას და დავიწყებ ნატრიუმის ტუტის განეიტრალებას მარილმჟავას ხსნარით. ამიტომ მე მას მარილმჟავას უფრო ნელა ეტაპობრივად წვეწვეთობით დავუმატებ. და თქვენ ხედავთ, რომ მარილმჟავას ულუფის დამატებისთანავე ხდება ხსნარში ფერის ცვლილება, თითქოს ფერი ქრება, მაგრამ იგი ისევ უბრუნდება პირვანდელ მდგომარეობას. ხედავთ, რომ გარკვეული რაოდენობის მარილმჟავას დამატების შედეგად ფენოფტალეინის შეფერილობა ტუტეში სრულად გაქრა. ეს იმას ნიშნავს, რომ წარმოიქმნა ნეიტრალური ნივთიერება მარილი, კერძოდ ამ შემთხვევაში ნატრიუმის ქლორიდი, რომელიც ინდიკატორს ფერს ვერ უცვლის. ჩვენ ახლა ჩავატარეთ ნეიტრალიზაციის რეაქცია. ჩვენ ვიცით, რომ ნეიტრალიზაციის რეაქციას თან ახლავს სითბოს გამოყოფა და ახლა მე ქიმიურ ჭიქას ხელს რომ კიდებ, იგი არის თბილი. მოდით ახლა ჩვენ დავწეროთ ჩვენს მიერ ჩატარებული ქიმიური ექსპერიმენტი ქიმიური ტოლობის სახით. დავწეროთ როგორც მოლეკულური ტოლობა, ასევე იონური ტოლობა. ნატრიუმის ტუტეს ჩვენ ვუმატებთ, დავუმატეთ უბრალოდ მარილმჟავა, ამ შემთხვევაში წარმოიქმნა ნატრიუმის ქლორიდი და გამოიყო წყალი. ჩვენ როგორც აღვნიშნეთ, ჩვენს მიერ ჩატარებულ ექსპერიმენტებში მონაწილეობენ ელექტროლიტები, კერძოდ ამ შემთხვევაში ნატრიუმის ტუტე და მარილმჟავაც არიან ელექტროლიტები, ისინი ხსნარში დისოცირდებიან დადებით და უარყოფით იონებად. ამ შემთხვევაში ნატრიუმის ტუტე დისოცირდება ნატრიუმის დადებითი კათიონი და ჰიდროქსილის უარყოფითი ანიონი, ასევე მარილმჟავა წყალბადის კათიონი და ქლორის ანიონი. ნატრიუმის ქლორიდიც აუცილებლად ნატრიუმის დადებითი იონი და ქლორის უარყოფითი იონი და არ განიცდის დისოციაციას, როგორც ვიცით წყალი. ჩვენ თუ ტოლობის მარჯვენა და მარცხენა მხარეს ერთი და იგივე იონებს გადავხაზავთ, მივიღებთ მოკლე იონურ ტოლობას. ოაშის უარყოფითი იონი უკავშირდება წყალბადის დადებით იონს და წარმოიქმნება წყალი. მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს მოკლე იონური ტოლობა ასახავს არამხოლოდ აი ამ რეაქციას, რომელიც ჩვენ ახლა ამ წუთას ექსპერიმენტულად ჩავატარეთ, არამედ ნებისმიერი ასეთი ტიპის რეაქციას, ანუ ხსნარში, სადაც გვექნება ჰიდროქსილის იონები და მასზე ვიმოქმედებთ ხსნარით, რომელიც შეიცავს წყალბადის იონებს, ანუ წყალბადის კათიონებს, ყოველთვის წარმოიქმნება ცირე დისოცირებული ნივთიერება წყალი. თუ ჩვენ შევცვლით ნატრიუმის ტუტეს ნებისმიერი სხვა ტუტით, მაგალითად ავიღებთ კალციუმის ტუტეს და მარილმჟავას შევცვლით ნებისმიერი სხვა ძლიერი მჟავით, მაგალითად ავიღებთ აზოტმჟავას, ამ შემთხვევაშიც ჩვენ მივიღებთ ზუსტად ანალოგიურ იონურ ტოლობას. ესე იგი, ნეიტრალიზაციის რეაქცია, რომ განვიხილოთ როგორც იონური მიმოცვლის რეაქცია, მიმდინარეობს
ძლიერ მჟავასა და ტუტეს შორის და ამ რეაქციის შედეგად გამოიყოფა მცირე დისოცირებული ნივთიერება, მაგალითად წყალი, და ამ პროცესს ყოველთვის თან ახლავს სითბოს გამოყოფა. ეხლა მოდით განვიხილოთ მეორე რეაქცია. მე წინასწარ თქვენთვის მოვამზადე სინჯარა. სინჯარაში ჩასხმული მაქვს მარილჟავა, სინჯარას მორგებული აქვს ბუშტი და ბუშტში მოთავსებული არის ნატრიუმის კარბონატი. ეხლა მე თქვენთან ერთად აი ამ ბუშტში მოთავსებულ ნატრიუმის კარბონატს ფრთხილად გადავიტან სინჯარაში და თქვენ ხედავთ, რომ ბუშტი გაიბერა. რატომ გაიბერა ბუშტი? იმიტომ, რომ გამოიყო აირი. მოდით ახლა გავარკვიოთ, თუ რომელი აირი გამოიყო ამ დროს და საერთოდ რა პროცესი წარიმართა. ამისთვის მოდით ახლა ჩვენ დავწეროთ ანალოგიურად ამ ექსპერიმენტის დროს მიმდინარე ქიმიური რეაქციის ქიმიური ტოლობა როგორც მოლეკულური სახით, ასევე იონური სახით. ესე იგი, ჩვენ თქვით, რომ ავიღეთ მარილჟავა, რომელიც სინჯარაში ჰქონდა მოთავსებული, მას დავუმატეთ ჩვენ ნატრიუმის კარბონატი, რომელიც ბუშტში ჰქონდა მოთავსებული და ნელ-ნელა გადავიტანეთ სინჯარაში და ნახეთ და ვხედავთ, რომ გამოგვეყო აირი. კერძოდ, რომელი აირი გამოიყო ამ დროს, ჩვენ მივიღეთ ა ნატრიუმის ქლორიდი და ა შორი CO3, რომელიც ვიცით, რომ არის უნდგრადი და წარმოქმნისთანავე იშლება წყლად და ნახშიროჟანგად. აი ზუსტად ეს ნახშიროჟანგი არის, რომელმაც ბუშტი გაბერა, ანუ ამ დროს წარმოიქმნა CO2 და თქვენ თვალნათლი ხედავთ, ამ გამოყოფილი აირის შედეგად ჩვენი ბუშტი გაიბერა. ეხლა მოდით გავასწოროთ ჩვენი მოლეკულური ტოლობა და დავწეროთ ამ მოლეკულური ტოლობის გრძელი იონური რეაქცია. Ну, როგორც აღვნიშნეთ, კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ ყველა ექსპერიმენტში მონაწილეობს ელექტროლიტები, შესაბამისად, მარილჟავაც და ნატრიუმის კარბონატიც არის ელექტროლიტი, ისინი მათ ხსნარებში და ნალღობებში დისოცირდებიან იონებად, კერძოდ ხდება მარილჟავაში წყალბადის კათიონებისა და ქლორის ანიონების წარმოქმნა, ნატრიუმის კარბონატის შემთხვევაში ხდება ნატრიუმის კატიონის და CO3-ის, ანუ კარბონატ იონის წარმოქმნა. ასევე დისოცირდება მიღებული ნატრიუმის ქლორიდიც, როგორც წინა შემთხვევაში, იმიტომ რომ იგიც არის ანალოგიურად ელექტროლიტი და ამ შემთხვევაში წარმოიქმნება ნატრიუმის კატიონი და ქლორის ანიონი, თუმცა არ დისოცირდება წყალი და არ დისოცირდება გამოყოფილი აირი, ანუ ნახშიროჟანგი. ამ შემთხვევაში, როგორც წინა ანალოგიურად უნდა გამოვრიცხოთ, ანუ გადავხაზოთ ტოლობის მარჯვენა და მარცხენა მხარეს ერთი და იგივე ელემენტის იონები, რომლებიც ერთნაირად არიან დამუხტულები. ამ შემთხვევაში ქლორის ანიონი და ქლორის ანიონი, ამ შემთხვევაში ნატრიუმის კატიონი და ნატრიუმის კატიონი და ნახეთ რა გვრჩება: წყალბადის კატიონი პლუს CO3-ის, ანუ კარბონატ ანიონი, რომლის შედეგადაც წარმოიქმნება წყალი და ნახშიროჟანგი, ანუ აირი. აქაც მინდა გითხრათ, რომ აი ეს მოკლე იონური ტოლობა გამოხატავს არამხოლოდ აი ამ რეაქციის არს, არამედ გამოხატავს ნებისმიერი მსგავსად მიმდინარე რეაქციების არსაც. თუ ხსნარში, რომელშიც გვაქვს წყალბადის კატიონი, ვიმოქმედებთ ხსნარში, რომელიც შეიცავს კარბონატ ანიონებს, ყოველთვის მოხდება აირის გამოყოფა. და თუ ჩვენ შევცვლით მარილჟავას ნებისმიერი ძლიერი მჟავით, მაგალითად შევცვლით გოგირდმჟავით, და თუ ჩვენ ნატრიუმის კარბონატს შევცვლით სხვა ნებისმიერი კარბონატით, ოღონდ ელექტროლიტური ბუნების კარბონატით, მაგალითად კალიუმის კარბონატით, აქაც მივიღებთ ანალოგიურად მოკლე იონურ ტოლობას, რომელიც იქნება ზუსტად ჩვენს მიერ დაწერილი იონური ტოლობის ანალოგიური.
ეხლა მინდა განვიხილოთ კიდევ ერთი შემთხვევა. ამ შემთხვევაშიც რეაქციაში მონაწილეობენ ელექტროლიტები, კერძოდ რეაქციაში მონაწილეობს ნატრიუმის სულფატი და რეაქციაში მონაწილეობს ბარიუმის ქლორიდი. მე მაქვს წინასწარ მომზადებული ხსნარები. ჯერ ქიმიურ ჭიქაში გადავიტან ერთ ხსნარს, კერძოდ ნატრიუმის სულფატის ხსნარს და მას დავუმატებ ბარიუმის ქლორიდის ხსნარს. ჩვენ ხედავთ, რომ ორივე ხსნარი არის გამჭვირვალე, ანუ ორივე მარილი არის ხსნადი და ინახეთ, ბარიუმის ქლორიდის ხსნარის დამატებისთანავე ყისიერად ხდება ნალექის წარმოქმნა. ჩვენ თუ ჭიქას დავაყოვნებთ რამოდენიმე წუთით, ეს ნალექი აუცილებლად ქიმიური ჭიქის ფსკერზე დაილექება. აი რა ხდება ამ დროს? ანალოგიურად უნდა დავწეროთ ამ დროს მიმდინარე რეაქციის როგორც მოლეკულური ტოლობა, ასევე ვრცელი იონური ტოლობა და დავინახოთ, რატომ მოხდა ნალექის წარმოქმნა. მოდით ანალოგიურად გამოსახოთ ჩვენს მიერ ჩატარებული ექსპერიმენტი დაფაზე. ესე იგი, ჩვენ აღნიშნეთ, რომ ავიღეთ ნატრიუმის სულფატი, ნატრი 2SO4, მასზე ვიმოქმედეთ ბარიუმის ქლორიდით და ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ რა? ბარიუმის სულფატი და ნატრიუმის ქლორიდი. გავასწოროთ ჩვენი ქიმიური ტოლობა და ჩვენ ვიცით, რომ ნატრიუმის ქლორიდი იგივე სუფრის მარილი არის წყალში ხსნადი, მას რომელი გამოიყო ნალექის სახით? ნალექის სახით გამოგვეყო ბარიუმის სულფატი. შესაბამისად, ეხლა ისევ უნდა დავწეროთ ამ მოლეკულური ტოლობის ვრცელი იონური ტოლობა და ვიწყებთ, რომ ნატრიუმ SO4 დისოცირდება ნატრიუმის დადებითი და სულფატ იონის უარყოფითი პლუს ბარიუმის დადებით იონად და ქლორის უარყოფით ანიონად. ბარიუმ SO4, როგორც უკვე ვნახეთ, არის ნალექი და იგი რა თქმა უნდა არ დისოცირდება და ნატრიუმის ქლორიდიც ჩვეულებრივად დისოცირდება. აქაც ანალოგიურად ჩვენ ტოლობის მარჯვენა და მარცხენა მხარეს ხაზავთ ერთნაირ იონებს და მივიღებთ მოკლე იონურ ტოლობას, ანუ ნახეთ, სულფატ იონზე, როდესაც ჩვენ ვიმოქმედებთ ბარიუმის დადებით იონით, ანუ კათიონით, ყოველთვის მივიღებთ ბარიუმ SO4-ს ნალექის სახით. ანუ აქაც ანალოგიურად მოკლე იონური ტოლობა არამხოლოდ ამ რეაქციის არს განსაზღვრავს, არამედ ყველა იმ რეაქციის არს, სადაც ხსნარში თუ გვექნება უკაცრავად SO4-ის ანიონები და ვიმოქმედებთ მასზე ხსნარით, რომელშიც გვექნება ბარიუმის კათიონები, ყოველთვის წარმოიქმნება ბარიუმ SO4 ნალექის სახით. აი რომ ჭიქა ჩვენ დავაყოვნეთ, ხედავთ, რომ ბარიუმ SO4, როგორც მე გითხარით, ჭიქის ფსკერზე დაილექებოდა და თქვენ ხედავთ ჭიქის ფსკერზე დალექილ ბარიუმის სულფატს. მოკლედ რომ შევაჯამოთ ჩვენი გაკვეთილის თემა, ჩვენ დღეს განვიხილეთ იონური მიმოცვლის რეაქციები და კერძოდ როდის მიმდინარეობს ასეთი რეაქციები. ესე იგი, ელექტროლიტის ხსნარში მათ შორის მიმდინარეობს რეაქცია ბოლომდე, ანუ წარიმართება რეაქცია მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ რეაქციის შედეგად გამოიყოფა ან წყალი, გამოიყოფა ან აირი, ან გამოიყოფა ნალექი. ჩვენ სამივე შემთხვევა განვიხილეთ, როდის ხდებოდა წყლის გამოყოფა, როდის ხდებოდა აირის გამოყოფა, როდის ხდებოდა ნალექის გამოყოფა. ჩემი დავალება იქნება დაწეროთ კალიუმის ნიტრატსა და ნატრიუმის ქლორიდს შორის მიმდინარე ქიმიური რეაქცია, მისი მოლეკულური და იონური ტოლობა და განსაზღვროთ, წარიმართება თუ არა მათ შორის რეაქცია, თუ
თუ წარიმართება რატომ და თუ არ წარიმართება რატომ. დღეისათვის სულ ეს იყო. გმადლობთ ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.